Salme Vitvaton Leon. გამარჯობა. Leon, პასუხობ მაგვიჩვენა რომ რუსეთის როგორც ესე თქვა მტრის ხატი შექმნა ჩვენს საზოგადოებაში ჯერ კიდევ ვერ მოხერხდა. რომ ვისაუბროთ რამდენად ადეკვატურია ეს მოვლენა და რამდენად შეიძლება ამ ყველაფერზე საუბარი. და ასევე ქართული პროპაგანდის დაპირისპირება ამ საშუალებით შეიძლება თუ არა ქართული პროპაგანდა იყოს რუსულ ოკუპაციასთან ბრძოლის ერთ-ერთი ხერხი. ხან სამწუხარო შედეგები ქონდა ამ გამოკითხვას რეალურად ძალიან წესით ცალსახა საკითხებზე ორაზროვნება არსებობს ჩვენ საზოგადოებაში და როგორც თქვით ჩვენ როგორც სახელმწიფო ვერ შევძელით რომ ერთიანი აზრი ჩამოვიყალიბოთ რუსეთთან მიმართებაში ან სახელმწიფო წესიათ ვერ განსაზღვრა ვინ არის მტერი რეალურად ჩვენ როგორც მოქალაქეები შეგვიძლია რაღაცა განცდები გქონდეს ამა თუ იმ სახელმწიფოს მიმართ რაღაც მოგწონდეს ამ სახელმწიფოში წასვლა ან გსიამოვნებდეს ამ სახელმწიფოს მოქალაქეებთან ურთიერთობა მაგრამ სახელმწიფო პოლიტიკა საგარეო უნდა იყოს ძალიან კაცრად განსაზღვრული რომელიც უნდა გვიბიძგებდეს ჩვენც აგრეთვე გარკვეული განწყობების ჩამოყალიბებისკენ ხო აი ამას ეს ვერ გააკეთა ქართულმა სახელმწიფომ მიუხედავად იმისა რომ თქვა წინა მთავრობა ძალიან ცდილობდა შეიძლება ითქვას, რომ ქართულმა საზოგადოებამ ეს რაღაც გადამლაშებულად წარმოიდგინა რუსეთთან მიმართება და გახსოვთ თქვენ ალბათ რომ იყო რომ ეს ყველაფერში რუსეთის დანაშაულება არ შეიძლება და ეს რუსი აგენტები არ არსებობდა და შემდეგ ასემდე განო ის რაც პასუხებში გაჟღერდა ასეთი ფრაზები სამწუხაროდ. ბატონო? პასუხებში გაჟღერდა ასეთი ფრაზები. ხო, და თქვენ წინა გამოსვლამ თქვა პრინციპში შიში პასუხი არის ამაზე სამწუხაროდ, იმიტომ რომ გასაგებია, რომ ყოველას სიცოცხლე გვიყვარს და დღეს ყველაზე საშიში ჩვენთვის არის რუსეთის სახელმწიფო, ჩვენ ეს ერთხელ ნახეთ ყველა თაობამ აბსოლუტურად. და შეიძლება ეს შიში გვიბიძგებს, რომ ვიყოთ უფრო მორჩილები და თვალი დავხუჭოთ იმაზე, რაც რეალურია არის. მაგალითად, მოიგონოთ ისეთი ტყუილები, რომლებიც ეხლა გაისმა, ხო? ეცდა მაგალითად, რომ რუსული არის აგრეთვე საერთაშორისო ენა. რუსული არ არის საერთაშორისო ენა, რუსული ენაზე არ საუბრობენ, ხო? ანუ ეს მიღებული ენა არის, თქვა ევროკავშირს თუ აღიღოთ, ფრანგული შეიძლება იყოს ასეთი და მაგრამ ინგლისურია პირველ რიგში, ხო? ამას აღიარებს ყველა. ანუ საერთოდ ესეთი ტერმინი რუსული როგორც საერთაშორისო ენა არ არსებობს, ხო? ანუ ყველა შეხვედრაზე საუბრობენ ინგლისურად, თარგმანის საშუალებით. ამიტომ ვერ ბრძოლოთ ამ მითებს, თუნდაც ერთ-ერთი მათგანი არის ის, რომ რუსული არის საერთაშორისო ენა. რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ თითოეულმა მოქალაქემ, რომ ასეთი მითების მსხვერპლი აღარ ვიყოთ? მეგეც რთულად დგას, იმიტომ ჩვენ დღეს ახლა რასაც უყურებთ სამწუხაროდ თქვათ აი ოთ ინდივიდუალურად ჩვენ ნახეთ, რომ ერთ გვერდის წინ სადღაც 10-მდე ადამიანმა გადაწყვიტა რომ ამ დამდგარიყო ავტობანზე დასავლეთ და აღმოსავლეთ შემაერთებელ გზაზე წარწერებით რომ აქ რაღაც 4 მეტრში რუსული ჯარი იმყოფება და ტრასაზე იდგნენ და ამ პლაკატებით ცდილობდნენ შეეხსენებინათ ჩვენთვის მოქალაქეებისთვის რომ ტერი ყავს გვერდი. რომ დავფიქრდეთ რამდენად არის ეს 10 მოქალაქის ფუნქცია და მეორე რამდენად ეფექტური არის ეს 10 მოქალაქის მიერ გაკეთებული საქმე ისეთ საკითხს როცა ეხება როგორც არის თქვათ მტრის დაფიქსირება ხო ეს პირველ რიგში სახელმწიფო უნდა აკეთოს ან 10 მოქალაქეს თუნდაც 100 არ უნდა უწევდეს ცხვებისთვის შეხსენება რომ აი ჩვენ ტერი ყავს დღესაც ახან ეს აუცილებელი გახდა მე ვფიქრობ რომ ეს სახელმწიფო პოლიტიკის არარსებობა გამოიწვია მეორე მხრივ რაზე ქართულ პროპაგანდას რომ ახსენებ ჩვენ უნდა აღვდგეთ რუსულ პროპაგანდას წინ რუსული პროპაგანდა ბევრად უფრო ძლიერად დაფინანსებულია ბევრად უფრო ძლიერი გაუნათლებელი არგუმენტები აქვს, ხო? ანუ თქვა ანტიევროპული არგუმენტები, რომ იქ ყველა გარყვნილია, რომ თქვა მართმადებელია რუსეთი და ასე შემდეგ. ეს ისტორიულად საბჭოთა კავშირში ჩამოყალიბებული არგუმენტები არის და ძალიან კარგად მუშაობს იმ ნიადაგში, რომელიც სამწუხაროდ დახვდა დამოუკიდებელ საქართველოს. და უბრალოდ ეს ერთი მაგალითი იყო, რომელიც, ნუ, მეტილად ამაზრზენი არის, მაგრამ სამწუხაროდ ეს არის, ხო? ანუ ერთ-ერთი ყველაზე დიდი არქი უკვე, რომელმაც შეისრულა ძალიან ბევრი სხვა არქი და ჟურნალისტი, დღეს ეს აგვისტოს ომ გუშინ გააშუქეს, რომ 7 აგვისტოს ჩვენ დავესხით თავს ცხინვალს და რუსეთი იძულებული იყო რომ დაეცვა ცხინალი 8 აგვისტოს, რაც არის ჩვეულებრივად რუსული ნარატივი და ამას აკეთებს დღეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი არქი ხო სახელმწიფოში. ამიტომ მე მგონია რომ ჩვენ სამწუხაროდ და რა ვიცი, ალბათ ესეც არის საჭირო უკვე თითოეული მოქალაქე უნდა გავხდეთ დიდი პროპაგანდის ნაწილი. მე ქვეყნიში და ქვეყნიში და სიტუაცია ახსენეთ და საინტერესოა ალბათ ძალიან ხშირად
ქსმენია სტალინთან დაკავშირებული მოვლენები, ანუ ისრომ სტალინის ხატი არსებობს, ისრომ სტალინის კულტია გორში კონკრეტულად ძალიან ბევრი საპროტესტო აქცია ჩატარებულა ამასთან დაკავშირებით. ეს არის შიდა განათლების პრობლემა მოსახლეობის თუ როგორც თქვენ ახსენეთ შიშიდა რუსული პროპაგანდის ერთ-ერთი მთავარი გამოძახილი საქართველოში? ხო, ესეც რაღაც ერთგვარი მძევლის ის მგონია, ხო? ან ჩვენ თუ შევახსენებთ რუსეთს, რომ სტალინი ჩვენიანი იყო, შეიძლება რაღაც უბრალოდ მობიარეთ მოგვიც, ანუ ძალიან მრავალ მხრივ შეგვიძლია სტალინის საკითხი განვიხილოთ, მაგრამ იმას ვერ გავექცევით, რომ ეს გაუნათლებლობის საკითხია და გაუნათლებლობა გულისხმობს უბრალოდ ცოდნას იმის შესახებ, თუ ვინ იყო სტალინი, ხო, ელემენტარულად. ამიტომ მეორე მხრივ, თუ დააკვირდებით, ან საქართველოს მოსახლეობა არამხოლოდ რაღაც ესე რაღაც რახან ქართველი იყო, ამიტომ სიმპათიზირებს სტალინს, ძალიან ხშირად, როდესაც რაღაც პრობლემების მოგვარებაზე მიდგება ხოლმე საკითხი, გაიგებთ, რომ ჩვენ ახლა გვჭირდება სტალინი, ხო? ანუ მოქალაქეების ძალიან ხშირად ისმის მსგავსი გამონათქვამები ის, რომ ეხლა რომ სტალინი ცოცხალი იყოს, ეხლა საკ დაალაგებდა ქვეყანას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ როგორც გამოკითხვაში აღმოჩნდა, ძალიან ბევრი ახალგაზრდა ჩვენს ქალაქში, ჩვენი თანამოქალაქე დღეს საერთოდ არ აპროტესტებს 9 წლის უკანდელ ფაქტს, თუნდა 9 წლის უკანდელ ფაქტს, რომელიც საქართველოსში მოხდა და პლუს ამას, რომელიც ყოველი წელს გრძელდება მსოფლიო ოკუპაცია, მათ არ აქვთ არანაირი გაღიზიანება იმის მიმართ, რომ ისმის რუსული მუსიკა, რუსული აბრები, რუსული მიმართვა ტურისტების მიმართ და ასე შემდეგ. თქვენი აზრით, ეს ის მომასწავლე ახალგაზრდათაობა, როდესაც ასე ფიქრობს საქართველოში? ანუ ახალგაზრდათაობა ავტომატურად ახალგაზრდებს, რა თქმა უნდა. ხო, მისმის, მაგრამ ავტომატურად უკეთ ახალი არ ნიშნავს, ხო, უკეთ ეს ჩვენ თუ ვთქვათ განათლებას ავიღებ, ანუ კიდე გამოსაკლები არის, რომელი თაობა უფრო განათლებული არის მთელი თაობებს შორის, რომლებიც დღეს არსებობს საქართველოში. მაგრამ ისევ და ისევ, ჩვენ შეგვიძლია დავაბრალოთ, მაგრამ ახლა რო უყურებდი, ხო, ჩვეულებრივი ახალგაზრდა ხალხი არის, რომელთან ერთადაც ჩვენ ცხოვრობთ. ბრალეულობა მათი არის, რა თქმა უნდა, იმიტომ ადამიანი თუ არ ინდომებს ინფორმაციის მიღებას დღეს 21 საუკუნეში არის მისი ბრალი, მაგრამ მას რომ არა აქვს უნარი რომ მოინდომოს უფრო მეტი განათლების მიღება, ეს არის უკვე სკოლის ბრალი, ხო? ამიტომაც მაგალითად აი თქვენ სიტყვა მამული რო ავიღოთ და ჩემთან მაგალითი არის უბრალოდ როგორ მოახერხა ილია ჭავჭავაძემ საქართველოს გაერთიანებინა, ხო? ხო, მან მოიგონა სიტყვა მამული, რომელიც ადრე ნიშნავდა საკუთარს, ბოლოდ მიწას და უთხრა ქართველებს, რომ მამული არის მთელი საქართველო, ანუ ის რაც არის შენი, არის ყველასი რა, ანუ ზუსტად რაც არის ყველასი, ჩემ და განიხილო როგორც შენი საკუთარი მამული და ამის პროპაგანდას ეწეოდა. დღეს რომ ადამიანები ვერ გძნობენ იმას, რომ თქვა გორში მიმდინარე პროცესი ჩემთან ახლა შუაშია, ტურისტ რო ვერან სწავებენ პოლიტიკოსისაგან, რატომ არ უნდა ეწეროს რუსულად, რატომ არ უნდა ვიმღეროთ რუსულად, ამას რო განიხილავენ სხვადასხვა აბსურდულ ჭრილში, ხო, ანუ რაღაცა ლინგვისტურად განიხილავენ ენას, წერლობას ცალკე, იმას ცალკე, ამას ცალკე, ეს ანალიტიკური აზროვნების უნარის არ ქონა ერთი მხრივ და მეორე ის, რომ ისევ არავინ არ შეეცადა, რომ მათთვის ეს წესირად აეხსნა და დაელაგებინა. ხო, ამდენად ბოლოს მივიდივართ განათლების პრობლემისკენ, როგორც აღმოჩნდა. სამწუხაროდ ესეა. ლევან, ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩვენ ისტორიაში. ეს უბრალოდ ერთ ძალიან ცოტა დრო გვაქვს და ამიტომ კი, მესმის, მაგრამ უბრალოდ თქვას რა. რამდენი წელი გავიდა აგვისტოს ომის შემდეგ და ან წერლობაში, ან კინოში, თქვენ თუ რა, თქვა აგვისტოს 5 დღე რაც გადავიღეთ, ის ჩვენვე მე ვაკრიტიკეთ და დავგმეთ როგორც ფუჭი ჰოლივუდური პროდუქტი და ასე შემდეგ. ამიტომ არც არაფერი არ შეგვიქმნია იმით, რომ გადააგვეაზრებინა დიდი ამ საკითხთან დაკავშირებით და მე მიგვეწოდებინა საზოგადოებისთვის. ამიტომაც ყოველას ჩვენი წილი გვაქვს ამაში, სახელმწიფოს თავისი დიდი წილი. ჩვენს გამოდივართ დამნაშავეები ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა. ყველანი ვართ დამნაშავეები ამ დროს. დიდი მადლობა ბატონო ლევან, რომ მიყავით ჩვენი სტუმარი.